მოგესალმებით მივესალმე ვიდამსრე საზოგადოებას მადლობა მოწვევისათვის და მოცემული შესაძლებლობისათვის რომ სტრატეგია აღმაშენებლის ფორმატში წავსგეთ ჩემი თანაქალაქელების წინაშე ჩვენს ქალაქში არის უამრავი პრობლემა და უამრავი გამოწვევა თუმცა ალბათ ჩემი ასაკიდან გამომდინარე მე მინდა ვისაუბრო ახალგაზრდებზე და მათი მასიურად გადინების ამ უკვე შეიძლება ითქვას რომ შეუქცევად პროცესზე ჩვენი ქალაქიდან რასაც თავისი კონკრეტული მიზეზები აქვს ეს არის უიმედობა უპერსპექტივობის განცდა და ის ზოგადი ნიჰილიზმი რომელიც სამწუხაროდ სუფევს ჩვენს ქალაქში ადამიანები რომლებიც და ახალგაზრდები წარმატებით ასრულებენ სკოლას და ასევე წარმატებით ასრულებენ უნივერსიტეტს მათ არ ეძლევათ საშუალება დასაქმდნენ თავიანთი პროფესიების შესაბამისად და არ ეძლევათ საშუალება აიღონ ღირსეული ანაზღაურება ამიტომ ხდებიან იძულებულნი რომ დატოვონ ჩვენი ქალაქი და თვითრეალიზება ეძებონ სხვაგან და ის ნაწილი რომელიც ჩნდება ჩვენს ქალაქში სამწუხაროდ მათ აქვთ უკვე დემოტივაცია და ისინი აღარ მუშაობენ თავიანთი თავის განვითარებაზე და ეს არის ძალიან სამწუხარო და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ახალგაზრდებმა უნდა დავიბრუნოთ ფუნქცია ჩვენს ქალაქში რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გვაქვს დაკარგული და უფრო მეტიც მიმაჩნია რომ ჩვენი ქალაქის განვითარებაში წინსვლადსა და წარმატებაში ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთ მოწინავე პოზიციებზე ბატონო გიორგი მოხარული ვარ რომ გამოჩნდნენ ადამიანები რომლებიც სხვაზე თითის გაშორის ნაცვლად და სხვისი ლანძღა გინების ნაცვლად ჩვენამდე მოვიდნენ კონკრეტული ხედვებითა და იდეებით თუ როგორ უნდა განავითარონ ჩვენი ქალაქი თუ როგორ უნდა შეიქმნას 10000ობით სამუშაო ადგილი და რაც ყველაზე მთავარია სტრატეგია აღმაშენებელში მე დავინახე ჩემი თავი სტრატეგია აღმაშენებელის განვითარების მიმდინარე პროცესში მე ვიპოვე ჩემი ადგილი და ამიტომ მე მზად ვარ როგორც ერთი რიგითი ახალგაზრდა ქუთაისელი ჩემი მთელი რესურსით გამოცდილებით და ენერგიით დაგიდგეთ გვერდში და ასევე მიმაჩნია რომ თუ ჩვენ ყველა საზოგადოების ნაწილი დავდგებით ერთად მოუსმენთ ერთმანეთს გავიზიარებთ ერთმანეთის მოსაზრებებს და გვექნება ჯანსაღი მიდგომები ნებისმიერ სფეროსთან და საკითხთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი უპერსპექტივო და უიმედო ქალაქი ძალიან მალე გადაიქცევა ევროპული თანამედროვე განვითარებული ტიპის ქალაქად ქალაქად რომელიც იქნება ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული საცხოვრებელი ადგილი არამარტო საქართველოში მინიმუმ ჩვენს რეგიონში ბატონო გიორგი გისურვებ წარმატებებს უსურვებ ყველა იმ ადამიანს წარმატებებს ვინც ჩვენამდე მოიტანა ეს პროექტი გისურვებ თითოეულ თქვენთაგან წარმატებებს და მე მჯერა რომ ძალა არის ერთობაში დიდი მადლობა